president. ვოლოდიმირ ზელენსკი მსოფლიოს მოუწოდებს არ დაუშვას 2008 წელს საქართველოში მომხდარი ტრაგიკული შეცდომების განმეორება. უკრაინის ლიდერი დარწმუნებულია, რომ სეპარატისტული რეგიონების აღიარებით პუტინი უკრაინაში შემდგომი შეჭრისთვის სამართლებრივ საფუძველს იქმნის. ფართომასშტაბიანი აგრესიის შემთხვევაში საფრთხე, რომ უკრაინის გარდა ევროპულ სახელმწიფოებსაც ემუქრება, ეჭვი უკვე აღარავის ეპარება. ეს არის ახალი აგრესია უკრაინის წინააღმდეგ, რომელიც მოითხოვს დაუყოვნებლივ და გადამწყვეტ რეაგირებას საერთაშორისო პარტნიორებისგან და საერთაშორისო გაერთიანებისგან. მიგვაჩნია, რომ ამ გადაწყვეტილების მიღებით რუსეთი ქმნის სამართლებრივ საფუძველს უკრაინის წინააღმდეგ შემდგომი სამხედრო აგრესიისთვის. ევროპა და მსოფლიო ვერ დაუშვებს 2008 წელს საქართველოში დაშვებული ტრაგიკული შეცდომების გამეორებას. ერთი ქვეყნის საზღვრების უსაფრთხოება განსაზღვრავს მეორე ქვეყნის უსაფრთხოებას. ჩვენ არ ვართ ევროკავშირის ან ნატოს წევრი, მაგრამ თუ ჩვენთან იქნება ფართომასშტაბიანი ესკალაცია, სრულმასშტაბიანი შემოჭრა რუსეთის ფედერაციის მხრიდან, ჩვენი მეზობლები რისკის წინაშე დადგებიან: მოლდოვა, ლიეტუვა, ლატვია, ესტონეთი. ეგრეთ წოდებული დონეცკისა და ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკებისთვის სამხედრო დახმარების აღმოჩენას და რეგიონებში ბაზების განთავსებას თანამშრომლობის შეთანხმებაც ითვალისწინებს. დოკუმენტი 10-წლიანი ვადითა და გახანგრძლივების პერსპექტივით რუსეთის საკანონმდებლო ორგანოს ორივე პალატამ ერთხმად დაამტკიცა. სათათბიროსა და ფედერაციის საბჭოში უკრაინის ორი რეგიონის აღიარება ისტორიულ მოვლენად შეაფასეს. Суверенитета территориальную целостность. Фикроб верамин დაგვარწმუნებს, რომ უკრაინის რეჟიმი, რომელიც 2014 წლის სახელმწიფო გადატრიალებით დაიწყო, წარმოადგენს უკრაინის სახელმწიფოს ტერიტორიაზე მცხოვრებ მთელ ხალხს. ბევრმა რეგიონმა უარყო ეს ანტიკონსტიტუციური ნაბიჯი, რომელსაც დაიწყო ტრაგიკული გვერდები უკრაინის ისტორიაში. რაც მოხდა ყირიმში და უკრაინის აღმოსავლეთში, აჩვენებს, რამდენად უარყო უკრაინის მილიონობით მცხოვრებმა ეს ხელისუფლება, ეს რეჟიმი. პუტინის ქმედებები რუსეთისთვისვე გახდება კატასტროფული. დასავლეთი ოფიციალური მოსკოვის წინააღმდეგ უპრეცედენტო სანქციებს ეტაპობრივად ასაჯაროებს. ყველაზე მტკივნეული კონკრეტული პასუხი ამ დროისთვის რუსეთმა ბერლინისგან მიიღო და ეს პროექტ ჩრდილოეთ ნაკადიორის დაბლოკვა. გერმანიის კანცლერმა სერტიფიცირების პროცესი შეაჩერა პროექტის, რომლის ამუშავების შემთხვევაშიც ევროპის ენერგოდამოკიდებულება რუსეთზე მკვეთრად გაიზრდებოდა. რაც შეეხება მოვლენების განვითარებას, ჩვენ უნდა გადავაფასოთ სიტუაცია ჩრდილოეთ ნაკადი ორთან დაკავშირებითად. ეს ძალიან ტექნოკრატიულად ჟღერს, მაგრამ აუცილებელი ადმინისტრაციული ნაბიჯია მილსადენის სერტიფიცირების შესაჩერებლად. სერტიფიცირების გარეშე კი ჩრდილოეთ ნაკადი ორი ვერ ამუშავდება. ვლადიმერ პუტინის ხანგრძლივი მიმართვიდან რამდენიმე საათში პირველ განკარგულებას მოაწერა ხელი ჯო ბაიდენმა. შეერთებული შტატები ამერიკის მოქალაქეებს რუსეთის მიერ აღიარებულ უკრაინის რეგიონებში სავაჭრო, ფინანსურ და საინვესტიციო საქმიანობას უკრძალავს. სანქციების პირველი პაკეტი თემთა პალატაში წარადგინა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმაც. ოფიციალური ლონდონის შავ სიაში 5 რუსული ბანკი მოხვდა. აქტივები გაეყინება და ბრიტანეთში შესვლა ეკრძალება სამ ბიზნესმენსაც. დიდი ბრიტანეთის სანქციებს უწესებს 5 რუსულ ბანკს, ასევე სამ ძალიან მდიდარ ადამიანს: გენადი ტიმჩენკოს, ბორის და იგორ როტენბერგებს. გაიყინება მათი აქტივები დიდ ბრიტანეთში. ასევე გრძალებათ ქვეყანაში შემოსვლა ბრიტანელ ფიზიკურ და იურიდიულ პირებს კი მათთან საქმის წარმოება. ეს მხოლოდ პირველი ეტაპია იმისა, რაც მოვამზადეთ. ჩვენ მზად გვექნება შემდგომი სანქციებიც, რომლებსაც შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან ერთად დავაწესებთ, თუკი სიტუაციის ესკალაცია გაგრძელდება. სანქციების პირველი პაკეტი ევროკავშირის წევრ ქვეყნებს ევროკომისიამაც გააცნო. გეგმა შეზღუდვას უწესებს 27 პირსა და ორგანიზაციას, რომლებსაც ევროკავშირის შეფასებით უკრაინის რეგიონებში უკანონო საქმიანობასთან აქვთ კავშირი. სანქციები შეეხება 350-ზე მეტ დეპუტატსაც, რომლებმაც ოკუპირებული დონეცკისა და ლუგანსკის აღიარების სასარგებლოდ მისცეს ხმა. დარწმუნებული ვარ, რომ გადაწყვეტილება ერთხმად იქნება მიღებული. ეს არ ნიშნავს, რომ ყველა გადაწყვეტილება დღეს მიიღება. ეს არის საგანგებო დისკუსია მყისიერი რეაგირებისთვის. ლატვიის პოზიცია არის ძლიერი და ნათელი. ჩვენ უნდა უარყოთ რუსეთის ეს იმპერიალისტური ნაბიჯი და დავაწესოთ სანქციები, რომლებიც არის საკმარისად ცხადი, საკმარისად ძლიერი, რომ თავიდან ავიცილოთ სიტუაციის შემდგომი ესკალაცია. მინსკის შეთანხმების შესრულება კრემლის დღის წესრიგში აღარ დგას. ვლადიმერ პუტინმა აღიარების არგუმენტად დასავლეთის მიერ რუსეთის პრინციპული მოთხოვნების იგნორირება დაასახელა. კიდევ ერთი განცხადება რუსეთის პრეზიდენტმა დღეს კრემლში აზერბაიჯანელ კოლეგასთან გამართული შეხვედრის დროს გააკეთა. პუტინი ამბობს, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რუსეთმა ახალი გეოპოლიტიკური რეალობა აღიარა, მაგრამ უკრაინასთან დაკავშირებით სიტუაცია განსხვავებულია. პუტინი ამტკიცებს, რომ უკრაინის ტერიტორიას მესამე ქვეყნები რუსეთისთვის საფრთხის შესაქმნელად იყენებენ. Так.